სახელით ამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ჩვენთან არს ღმერთ დიდება და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის ჩვენ მოვისმინეთ დღეს სახარება სადაც აღწერილია თუ როგორ მივიდა ერთი ახალგაზრდა ჭაბუკი მაცხოვართან და ეუბნება მოძღვარო სახიერო რა ვქმნა რომ ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდრო ანუ სული რომ გადავირჩინო რა გავაკეთო ამისათვის ნუ ჯერ უნდა ითქვას ისიც რომ ეს ჭაბუკი თან მდიდარი იყო და ეს უკვე დასაფასებელია მისი მხრიდან ამაზე ფიქრი აი დღეს რომ დავაკვირდეთ ახლა რამდენი ახალგაზრდა ფიქრობს იმაზე რომ რა ვქნა რომ სული გადავირჩინე რომ მარადიული მეტარება დავიმკვიდრო მithumetes ახლა ამ ახალგაზრდას თუ სიმდიდრეც აქვს ანუ ეს სიმდიდრე ძალიან დიდი საცდურია ადამიანისათვის მithumetes ის უკვე აღარ ფიქრობს იმაზე რომ რა გავაკეთო რომ საუკუნო ცხოვრება დავიმკვიდრო შეიძლება ადამიანი ბევრ ამაზე ფიქრობდეს როგორ გავამრავლო ჩემი ქონება, როგორ დაოჯახდე, როგორ დავისვენო, როგორ ავაშენო, სად ვიმუშაო დაუშავ და ასე შემდეგ. ბევრ ამაზე შეიძლება ფიქრობდეს, მაგრამ ნაკლებად იმაზე, რომ რა გავაკეთო, რომ სული გადავირჩინო. და უფალი ეუბნება, რომ არავინ არის სახიერი, გარდა მხოლოდ ღმერთი. ანუ ღმერთის გარდა არავინ არის კეთილი. იესო ქრისტე ეუბნება. ეს იმას კი არნიშნავს, რომ შენ რომ მომართა მე, მოძღვარო კეთილო, მოძღვარო სახიერო, მე არა ვარ კეთილი, მე არა ვარ ღმერთი. იესო ქრისტე ამას კი არ ეუბნება. არამედ ამ ბიჭის დაფარულ ფიქრებს სააშკარაოზე გამოაჩენს და ისე ეუბნება, რომ შენ ჩემთან მოხვედი არა როგორც ღმერთთან, არამედ როგორც ადამიანთან. ამიტომ ნუ მიწოდებ მე კეთილს. იმიტომ რომ ამ ჭაბუკს არ ქონდა იმისი შემეცნება, იმისი რწმენა, რომ ეს არის განკაცებული ღმერთი. ან როგორ ექნებოდა, როცა ჯერ მოციქულებსაც კი არ ქონდათ ამისი სრული ცოდნა. და შემდეგ ეუბნება, იცი მცნებები. რომელი მცნებები ეუბნება? არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო, პატივიეცი მამასა შენსა და დედასა შენსა. და შეიყვარე მოყვასი შენი ვითარცა თავითვის ჭაბუკი ეუბნება ეს ყველაფერი მე ღრმობიდან დაცული მაქვს ანუ პატარაობიდანვე ვიცავ მე ამ ცნებებს და რაღამ აკლიაო აი ეს სიტყვაც რაღამ აკლია ეს ამაზე ცოტა ქვემოთ ვისაუბრებ რაღამ აკლია და მაცხოვარი ეუბნება წადი გაყიდე შენი მონაგები დაურიგე გლახაკებს და მოდი და გამომყევი მეო. ანუ ფაქტიურად აქ მაცხოვარი რას ეუბნება? მოწაფეობას თავაზობს, მოციქულობას თავაზობს. წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ მოწაფეებს თავის დროზე იმ 12 მოწაფეს ასე უთხრა და ასე გააკეთეს კიდეს, როდესაც მოუწოდა პეტრესა და ანდრიას, მათ მიატოვეს თავისი ბადე, ანუ თავის საქმიანობა და გაყვნენ. როდესაც მოუწოდა იოანესა და იაკობს ზებედეს ძებს, მათაც დატოვეს თავის სამსახური, მამა დატოვეს და გაყვნენ. როდესაც მათე მახარებელს მოუწოდა, რომელიც თავის დროზე მებაჟე იყო, მანაც დატოვა თავისი ეს მაშინ ყველაზე შეიძლება ითქვას შემოსავლიანი სამსახური და გაყვა მაცხოვარს. და ამასაც იგი ესეუბნება, დაურიგე შენი მონაგები, შენი შეგროვილი ფული გლახაკებს და მოდი და გამომყევი. და ეს ჭაბუკი დამწუხრდა და ზურგი შეაქცია მაცხოვართა წავით. რადგან იყო მდიდარ ფრიად, როგორც სახარება ამბობს. და უფალი იტყვის, რომ მდიდარი ძალიან ძნელია, რომ სასუფეველში შევიდეს. უფრო ადვილად გაძვრება აქლემი ნემსის ყუნწში, ვიდრე მდიდარი შევა ცათა სასუფეველში. ეხლა ეს პირდაპირ გაგებითაც შეიძლება გავიგოთ, მაგრამ ისტორიულად ასე იყო, რომ იერუსალიმს ჰქონდა 12 კარიბჭე, მაგრამ ეს 12 კარიბჭე იკეტებოდა
და მათ შორის იყო პატარა კარიბჭე, რომელშიც ადამიანიც კი ძლივს შედიოდა ისე, რომ აქლემი უნდა დაწოლილიყო, ძირს გართხმულიყო, რომ ასე შესულიყო იმ ნემსის კუნთში. ამას ერქვა ის ნემსის კუნთში. და დიდარი უფრო ძნელად შევა, ვიდრე ეს აქლემი გაძვრება იმ ნემსის კუნთში. ეხა, აი ნახეთ, ეს ჭაბუკი ამბობს, რაღა გავაკეთო, რომ ვცხონდე. ეს ყველაფერი მე დავიცავ. ჩვენც ახლა ვფიქრობთ ხოლმე, რომ ეკლესიურად ვცხოვრობთ, ვეზიარებით, აღსარებას ვამბობთ და მაგრამ ჩვენ ამითი დაიმედებული ვართ თითქოს, რომ მე უკვე ხო ვცხოვრობ ეკლესიურად და აღარ უსვამს ჩემ თავს შეკითხვას, რომ რაღა მაკლია, იმიტომ რომ ყველაფერს ვაკეთებ თითქოს, გარეგნულად ყველაფერს ვაკეთებ. აი ეს შეკითხვა, რაიღა მაკლს მე, ანუ კიდევ რა უნდა გავაკეთო, რომ ვცხონდე, ჩვენში ყოველთვის უნდა იყოს. თუ დადგება დრო, რომ ეს შეკითხვა აღარ იარსებებს ჩვენში, მაშინ უკვე ადამიანმა დარწმუნებით უნდა თქვას, რომ მე ქრისტესკენ მიმავალ გზას აღარ ვადგილო. იმიტომ რომ ეს კითხვა ნიშნავს, რომ მე ჯერ არ ვარ ჩემი თავით კმაყოფილი და არასოდეს არ უნდა იყო ადამიანი შენი თავით კმაყოფილი. თუ დადგა დრო, რომ დაკმაყოფილდი შენი თავით, მორჩა შენი მორწმუნეობა. მარტო მორწმუნე კი არა, თუნდაც ხელოვანი იყოს, სპორტსმენი იყოს, ფეხბურთელი თუ იტყვის, რომ მე უკვე რაღაცას მივახციე და უკვე კარგი ფეხბურთელი ვარ და გაჩერდეს იმ დონეზე. სხვები წავლენ წინ და ეს თუ ამ წელს კარგი იყო, ხუთი წლის მერე აღარ ივარგებს, იმიტომ რომ ეს ვეღარ განვითარდა, სხვები განვითარდნენ, ეს უკან დარჩა. მორწმუნეც ესე, თუ ჩათვლის, რომ მე უკვე რაღაცას წარმოვადგენ, დამთავრდა იმის ამბავი. და აქ სიმდიდრეზე რო ამბობს უფალი, რომ დიდარი ძნელად შევა სასუფეველშიო, ეს ერთი გაგები, პირდაპირი გაგებით უნდა გავიგოთ, რომ სიმდიდრე ძალიან დიდი სათურია და ასეთ ადამიანს უჭირს ღმერთს დაემორჩილოს. მაგრამ მეორე მხრივ სიმდიდრეში ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ ადამიანის საკუთარ თავზე წარმოდგენას. აი ჩვენ გგონია, რომ რაღაცას ვაკეთებთ, ან გონია, რომ აი ნახე როგორი ლამაზი ვარ, როგორი ძლიერი ვარ. ეს სიმდიდრეა უკვე. ეს უნდა დატოვო შენს თავზე ასეთი წარმოდგენა. თუ არ დატოვე, შენ ვერ შეხვალ სასუფეველში. ჩვენ გონია, რომ აი მე რა კარგად ვაკეთებ რაღაცას. აბა წარმოიდგინეთ ახლა, ადამიანი თუნდაც ყველაზე კარგი ხელოვანი იყოს, რითი აკეთებს იმ რაღაცას? უკვე ღმერთის მიერ შექმნილი სამყაროდან იღებს რაღაცას. ფერი იქნება ის თუ ფორმა თუ რა, ყველაფერს, მასალას ღვთისმიერ შექმნილი სამყაროდან იღებს. ადამიანი თუ შეძლებს, რომ რაიმე ისეთი გააკეთოს, რომ ამ სამყაროდან არაფერი აიღოს, თვითონ შექმნას. ჭეშმარიტი შემოქმედი არის ღმერთი. ადამიანი კი არ ქმნის, ადამიანი ფორმას აძლევს. ახლა შეიძლება თქვას, რომ მე კი ვიღებ ღვთისმიერ შექმნილი სამყაროდან რაღაცა მასალას, მაგრამ ფორმას ხო მე ვაძლევ. ახე აქაც როგორი ამპარტავნება, ფორმას ხო მე ვაძლევ, მე გამოვკვეთავ, მე ვასრულებ ამა თუ იმ სამუშაოს, მაგრამ რომელი გონება ფიქრობს ამაზე, რომელი გონება წარმოიდგენს და აკეთებს იმ ფორმას, განა ღმერთისმიერ შექმნილი გონება არა? წარმოიდგინეთ ახლა ადამიანს, რომ შეეძლოს, რომ თავისი გონება თვითონ შექმნას და მე ამ გონებამ მოიფიქროს რაღაცა. მაშინ კი ბატონო იტყოდა, რომ ეს მე გავაკეთე. თუ არა და ის სინამდვილეში, შენ კი არ გააკეთე, ღმერთმა შექმნა ისეთი გონება, რომელსაც შეეძლებოდა ამისი გაკეთება. ამიტომ შენ არც ერთ შემთხვევაში არაფერი არ გაქვს საამპარტავნო და საამაყო. მოციქული გეკითხება, რა გაქვს, რომელიც არ მიგიღია? ანუ რა გაქვს ისეთი ადამიანო, რომელიც შენ ღვთისგან არ მიგიღია? ანუ შენი თუ არაფერი შეგიქმნია შენი თავისთვის და თუ მიგიღია, მაშინ რითი ამპარტავნო, ეს შენი არ არის, ეს შენ ღმერთისგან გაქვს მიღებული. აი გავიხსენოთ, ადრეც მოუყევით ეს, იყო ერთი ძალიან დიდი მდემთავარი, ანტონ სუროჟელი, ანტონი ბლუმი, რომელიც ინგლისში მოღვაწეობდა, მართლმადიდებელი. და მასთან მივიდა ერთი ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ეუბნება, რომ მე სასოწარკვეთილებაში ვარ, ან უიმედოდ ვარ და მგონია, რომ მე ალბათ ვეღარ გადარჩევ, ვერ ვცხონდები. რატომ ეკითხება ეს მდემთავარი? იმიტომ რომ მე ვამაყობ
ჩემი სილამაზით და აი სიამაყე რომ აქვს ვიცი რომ დავიღუპები და ამიტომაც არ სასოწარკვეთილი და ეს მუდამთავარი ასეთ ლოცვა-კურთხევას მისცემს ასეთ რამეს დაავალებს წადი და დღეში სამჯერ ჩაიხედე სარკეში კარგად დაათვალიერე შენი ნაკვთები და თუ იქ რაიმე ლამას აღმოაჩენ ღმერთს მადლობა უთხარი იმიტომ რომ ღმერთმა შენ ეს მოგმადლა მოგანიჭა ეს ხო შენი არ არის ეს ხო შენ ღმერთმა მოგცა ამიტომ ის რაც შენთვის მიზეზი უნდა გამხდარიყო მადლიერებისა ღვთისადმი შენ ის სიამაყეში გაგდებს ადამიანიც ესე შენ თუ რაღაცა გაქვს ისეთი რომ შენი ხელი და რაღაცა კარგი გამოდის ან რაღაც კარგი აზრი მოგივიდა თქვი რომ მადლობა უფალო ამისათვის ჩვენ ვამბობთ ხოლმე რომ მე ვფიქრობ ეს სიტყვა უკვე ამ პარტამდებას შეიცავს თავისთავში აი მაგალითად მეოცე საუკუნის წმინდა მამა პაისი ათონელი თავის საუბრებში მონაზვნებთან საუბრებია ჩაწერილი ხუთ ტომად არის იცით ეს თქვენ იქ მე არ წამიკითხია რომ სადმე ამბობდეს რომ მე ასე ვფიქრობ იქ ამბობს ხოლმე ზრახვა ასე მეუბნევა ესმით ადამიანს ხო ზრახვები მოსდის თავში ფიქრები მოსდის ის ამბობს ზრახვა ასე მეუბნევა რომ ასე იქნება სწორი იმიტომ რომ ადამიანის ფიქრების წყარო ორია მარტო ერთი ან ღვთისაგან მოსდის ან დაცემული ანგელოზისაგან მოსდის სხვა თავისი ფიქრი ადამიანს არ აქვს ეს ფიქრები შემოდის მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს მე მოვიფიქრე ნახე რა გენიალურად მოვიფიქრე შენ რა მოიფიქრე ეს ღვთისგან მოვიდა შენ თუ ამას დაუჯერებ მაშინ სიკეთესთან მიხარ ან ადამიანი ზოგჯერ გულგახეთქილი მოდის და ამბობს რომ მე ასეთი და ასეთი რაღაცა უწმინდურება ვიფიქრე რაღაც სიწმინდეზე სინამდვილეში შენ კი არ იფიქრე ეს შენი არ არის შენი მაშინ გახდება როდესაც შენ ამას დაეთანხმებ ეს შენ ბოროტმა მოგიტანა ეს აზრი რომ ამითი შეგაშინოს უიმედობაში ჩაგაგდოს ახლა მაგალითად ქუჩაში რომ მიდის ადამიანი და გინება რომ მოისმინოს ეს ხო ჩვენში შემოდის მაგრამ ვინ იტყვის რომ ეს ჩემი ეს ჩემი არ არის ეს მე მესმის ჩემ ყურს ესმის მაგრამ ეს ჩემი არ არის ჩემი მაშინ გახდება როცა მე ამას დავეთანხმებ და ახლა თუ მე შევიგინები ეს რა თქმა უნდა უკვე ჩემი ცოდვა არის ასე რომ ადამიანს რო თავში ფიქრები მოსდის კარგი იქნება თუ ცუდი ეს მისი არ არის ჯერ აი თვითონ თუ დაეთანხმება თვითონ თუ გაყვება ამას კეთილსა თუ ბოროტს მერე უკვე შედეგებზე თვითონაც უნდა პასუხი აქვს და აი როგორ არის ხოლმე ახლა ჩვენ სიმდიდრეზე ვლაპარაკობთ რომ ჩვენ მდიდრები ვართ იმით რომ ჩვენ თავზე დიდი წარმოდგენა გვაქვს და უფალი ამბობს რომ თუ ეს არ დატოვა ეს სიმდიდრე ადამიანმა ამითი ვერც ხონდება ამ სიმდიდრესთან ერთად ვერც ხონდება საკუთარ თავზე დაბალი წარმოდგენა თუ არ შეიძინა ადამიანმა ასე ვერც ხონდება და რა არის ხოლმე ნიშანი იმისა რომ დიდი წარმოდგენა გვაქვს ჩვენ თავზე აი მაგალითად როდესაც ადამიანს განვიკითხავთ ეს უკვე აშკარა ნიშანია რომ ესე იგი ის რაღაცას ვერ აკეთებს და მე ნახე რა კარგი ვარ შენ თუ გეცოდინებოდა რომ შენ იმაზე უფრო მეტი ნაგავიხარ მას როგორ განიკითხავდ ვეღარ განიკითხავდ პირიქით შენ რო გეცოდინებოდა რომ როგორ ტვირთად გაწევს შენი ცოდვები შენი ნებები და ცდილობ განთავისუფლდე და ვერ თავისუფლდები და სხვასაც თუ ცოდვაში დაინახავდი პირიქით შეგებრალებოდა და იტყოდი რომ ღმერთო შენ უშველე შენ მიეცი ამასა ძალა რომ რაღაცა სიკეთეს მიემთხვიო სიკეთეში იყოს ან მაგალითად ჩვენი ეს სიმდიდრე იმაში ვლინდება ხოლმე რომ აი ორი ადამიანი ლაპარაკობს რაღაცაზე და ჩვენ მოგვივაზრათ რომ ეს ხო მე უკეთესად ვიცი მოდი ახლა მე ვიტყვი რომ მე ასე ვფიქრობ მაშინ როდესაც არც კი გეკითხებია აი თუ შეგეკითხებოდნენ მაშინაც შეიძლება გეთქვა რომ მე კი ასე მგონია მაგრამ რა ვიცი აბა სწორი არის თუ არა ჩვენ დაჟინებით ვიტყვით ხოლმე 100-ია სწორი გინდა თუ არა რჩევებით გავავსებთ ადამიანს ამას ურჩევთ იმას ურჩევთ რა იცი ეს ღმერთი ხო არ გამოგეცხადა რა იცი რომ ესე უკეთესია კონკრეტულად იმ მომენტში აი ერთი დიდი მოღვაწე იყო ივანე ვალაამელი ის არასოდეს რჩევას არ მისცემდა ადამიანს თუ არ შეეკითხებოდნენ
და რომ შეეკითხებოდნენ ეტყოდა მე ასე და ასე მგონია მოყვასო მაგრამ შენ როგორც მოიფიქრებ ისე გააკეთებ ანუ დაძალებაზე ხო ზედმეტი იყო აქ ლაპარაკირო გინდა თუ არა ესე გააკეთე არ თვითონ არ გამოიჩენდა ინიციატივას აი თუ შეეკითხებოდნენ თან ეს იყო დიდი მოღვაწე და იმ დიდი რო იყო ამითი ჩანს რომ აი ესეთი მიდგომა რო ჰქონდა საკითხისადმი მე ასე ვფიქრობ და შენ როგორც უკეთესად გააკეთე ან მაგალითად რაიმე საქმეს ვიწყებთ ჩვენ და სულაც შეიძლება დახელოვნებული ვართ იმ საქმეში და გონია რომ აი რა კარგად გამოგვივა ახლა რა კარგად გავაკეთებთ მაგრამ როგორც მინდა წერილი ამბობს ამპარტავანთა შემოსრავს ღმერთი ხოლო დაბალთა მოსწის მადლი და ჩვენც აღმოვაჩენთ ხოლმე რომ აი ძალიან კარგად რომ ვიცოდით რაღაც რაღაც ვერ გამოვიდა იმიტომ რომ შენ საქმეში ჯერ ღმერთი უნდა ჩარიო ვილოცო ღმერთო შენ შემეწიე შენ გამახსენე საჭირო ადგილზე საჭირო ფიქრი შენ გამომიგზავნე შეიძლება ძალიან კარგათაც რომ იცოდი ისე უცბად რაღაცა თავიდან ამოგივარდეს პატარა დეტალი და იმან საქმე გააფუჭოს არ გაგახსენდეს თავის დროზე და მერე არის ხოლმე რომ ოპერაციის დროს ზოგს მაგრატელი დარჩება ადამიანში და ზოგს რა და ზოგს რა ესე ღმერთი რო ჩააყენოს მე ვიცი ესეთი ექიმებიც რომ სანამ ოპერაციაზე შევლენ სანთელს ანთებენ მერე ოპერაციის მერეც ისევ სანთელს ანთებენ ანუ ღმერთთან მიაქვს თავის თვითონ კი არ არიან რომ მე ვკურნავ ამ ადამიანს ერთ-ერთი წმინდანი თეოფანე დაკუდებული ასეთ რამესაც ამბობს მე ვიცნობდიო ერთ ექიმსო რომელიც არ დაიწყებდა ადამიანის განკურნებას ვიდრე ეს ადამიანი არ მივიდოდა მოძღვართან და აღსარებას არ იტყოდა რატო იმიტომ რომ თითოეული ხორცელის ნეულების საფუძველი და საწყისი წყარო არის ცოდვა და შენ ახლა რისგანაც ეს დაგემართა იმ სათავეს თუ არ უშველე მე ჩემი ხელებით რა უნდა გავაკეთო ეს ფიქრობ მითუმეტეს თუ ძლიერი იყო ესე იგი მწავე იყო ეს ავადმყოფობა მით უფრო დაჟინებით ითხო და ჯერ სანამ მოძღვართან არ მიხვარ მე ამ მკურნალობას მითუმეტეს ქირურგიულ ჩარევაზე ხო ლაპარაკი ზედმეტი იმიტომ რომ ყველაფრის უძლურების ავადმყოფობის საფუძველი არის ცოდვა ამიტომაც დღევანდელ სახარებაში უფალი ეუბნება ამ ახალგაზრდას ჭაბუკს რომ თუ გინდა რომ ცხონდე დაიცავე მცნებები ეს მცნება არ არის აკრძალვა ეს მცნება არის შენთვის მაცხონებელი გზა თითოეული ჩვენთაგანისათვის და მერცმა ინებოს რომ ჩვენს დაგვეწყოს მცნებების შესრულება და ყოველთვის ჩვენი თავისათვის გვეკითხოს კიდევ რა არის საჭირო რომ გავაკეთოთ არასოდეს არ დაკმაყოფილებულიყავით იმით რაც გვაქვს დღეს ერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ